მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მედია პორტალ GOGATV-ს. დღეს სამშაბათია და ეთერშია განაცემა განსხვავებული გემო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კახელებში. თუ რა კერჩე მოგთავაზებენ ისინი, მოდით შევიდეთ და გავა ჩვენ გადმოვინოცვლეთ სამზარეულოში. მოგესალმებით ბატონო დავით. გამარჯობათ, მოგესალმებით. რა კერძ შემოგთავაზებთ დღეს? ესე იგი, დღეს შემოგთავაზებთ ციკნის ხორცის ბუღლამას, რომელიც კეთდება სუქანი, კარგი ციკნის ხორცით და ბოსტნეულით. და მაინტერესებს ბოსტნეული ბოსტნეულით, რა თქმა უნდა. Და მაინტერესებს რამდენად შესაძლებელია ამ კერძის გაკეთება სახლში. იცით რა არის, ძალიან ადვილი მოსამზადებელია, ძალიან ადვილი, რამე თუ ბევრი დრო და სხვადასხვანაირი რაღაც ისეთები განსაკუთრებული არაფერი ჭირდება, უბრალოდ დიდ ნაჭრებად დაჭრილი ხორცი ჭირდება, განახებ თუ შე თუ გნებავთ, აგერ არის. აი ეს ნაჭრებად დაჭრილი ხორცი, ციკნის, ბოსი ან ბატკნის. მნიშვნელობა არ აქვს, ყველანაირი ხორცი ტკედდება. კარგით, მაშინ ენელა დავიწყოთ და თანდათან. დავიწყოთ და თან არის. ან მომზადების წესი როგორია, ესე იგი, ხორცი უმჯობესია გავატაროთ ადუღებულ წყალში, ეს სისუფთავის გულისთვის მაინც. და უბრალოდ საჭმელმა მერე გაკეთების პროცესში ფერი რომ შეინარჩუნოს, რა კარგი ფერი. მაგისთვის აუცილებელია ადუღებულ წყალში გავატაროთ, ზედმეტი ქაფი მოვხადოთ. ესე სუფთად შევინახოთ. მე ავიღებ თუჯის ქვაბს, ჩავალაგებ ხორცს, დიდნაჭრებად დაჭრილს, რა თქმა უნდა, ხედავთ. ასე ჩავალაგებ. ამასთან დაკავშირებით კიდევ რა ინგრედიენტები დაგვჭირდება? ესე იგი, ხორცი, ამიდორი, გათლილი პამიდორი. ან გათლილი პამიდორი. ბულგარული ციცაკები, მწვანე წითელი, შეიძლება სხვადასხვანაირი ფერი, ის არის წითელი, არის სხვადასხვა ფერები და სხვადასხვანაირი მწვანილი ხახვი. ესე იგი, მწვანეში გვჭირდება ქინძი, ოხრახუში და რეჰანი, ციცაკაც მე მგონი. წარე ციცაკა და ნიორი. აი ეს არის სულ მარილი და შავი პილპილი გემოვნებით, რა თქმა უნდა. კარგით, მაშინ დავიწყოთ. რა ეტაპზე ვართ ახლა? ანუ ჩავალაგეთ ციკნის ხორცი, დიდნაჭრებად დაჭრილი, დავაყარეთ ზევიდან ბულგარული ციცაკა, წითელი და მწვანე ფერის და ახლა გადავალთ, უნდა დავჭრათ პამიდორი იგივე წესით, ანუ სქელ ნაჭრებად. მაინტერესებს რამდენი ხანია რაც ამ საქმით ხართ დაკავებული? მე თვითონ ვარ 25 წელი დაახლოებით. საქართველოში იყავით უმზარეული? საქართველოში და საზღვარგარეთაც, რუსეთში, აზერბაიჯანში, სასომხეთში. და საყვარელი კერძი? Ну, როგორც ასეთი საყვარელი კერძი განსაკუთრებული არ მაქვს, მაგრამ მაინც მწვადი. მაინც მწვადი. კაცისთვის ყველა კაცისთვის მე მგონი მწვადი რაღაც განსაკუთრებულია. აი მაინტერესებს რატო არის თქვენი სამზარეულო თბილისში აი ესეთი ცნობილი? Ну, როგორც წესი ჩვენ არასოდეს არ
გამოგვიყენებია და არ ხმარობთ საზღვარგარეთი და შემოტანილ პროდუქტს. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პლუსი. გვაქვს ჩვენი საკუთარი მეურნეობა კახეთში, იცის ეს ჩვენმა მომხმარებელმა. ხორცს კლავთ ჩვენ თვითონ, ყავს სხვადასხვანაირი გვაქვს ფერმაც. ბოსტნეული არის აუცილებლად ადგილობრივი პამიდორიც, ბოსტნეულის აბსოლუტურად ადგილობრივი აი ხალხის ემჩნევა წითელი კახი, ახური კახია. ანუ არ ხმარობთ საზღვარგარეთის პროდუქტს, გვაქვს ყველაფერი ჩვენი რა და პლუს ამას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა კიდე ყველაფერს, მეპატრონის მხრიდანაც, ჩემი მხრიდანაც, დირექციის მხრიდანაც. სწორედ ეს არის ალბათ თქვენი საიდუმლოც. საიდუმლო რა, რომ ყველაფერს ვაკეთებთ გულით, ხარისხიანად და ჩვენი პროდუქტით, რა თქმა უნდა. ეთილი. ძალიან კარგი. ჩვენ ასე ვთქვით. და როგორც ხედავთ, ბოღლამა უკვე მზად არის. ძალიან ლამაზად გამოიყურება, თქვენც ხედავთ უკვე. ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით თქვენ ამ ყველაფრისთვის. თქვენც ასევე დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გასინჯეთ, მიირთვით, დააგემოვნეთ და სხვა რა ვთქვა. კარგით, მაშინ მე ახლა დავაგემოვნებ ამ ძალიან საინტერესო და ლამაზ კეთს ირინა სარიშულთან ერთად. წავიდეთ ახლა და შევხვდით. გესალმებით პირველ რიგში. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. არაფრის მაინტერესებს ქალბატონო ირინა, როგორი დიასახლისი ხართ ცხოვრებაში? ნუ რა ვიცი, აბა, ნელ-ნელა ვისწავლე წლების განმავლობაში. ზოგადად კეთება მიყვარს საჭმლის, იმიტომ რომ ხშირად არ მიწევდა, უბრალოდ მაშინ მიყვარდა, როცა ხშირად არ მიწევდა. ეხა ხშირად მიწევს, ბავშვებს არ მოწონთ რაღაცები, რაღაც გამომგონებლური რაღაცები მაქვს ხოლმე, რაღაცას რომ აკეთებ და შე რაღაცა შენსას უმატებო, ჩვეულებრივად არ აკეთებო და წუწუნებენ ხოლმე. ზოგს ნაკლებად მაღელვებს მართალია, აი ჩემი გაკეთებული საჭმელი ვინმე რო ჭამოს და თქვას რომ არ მოეწონა, არანაირად არ ჩავთვლი ამას საწყენად. ანუ რაღაცები გამოგონებები გაქვთ სამზარეულო? ხო, აი გამოგონებები არა, ნუ ხა უსაქმურობისგან. საყვარელი კერძი რომელია თქვენ? მე ზოგადად ჭამის მიმართ ვარ ძალიან ისეთი გულგრილი, როცა მშია მაშინ ვჭამ. არ აქვს დიდად მნიშვნელობა ვთქვა, ხა თითქმის არ არსებობს საჭმელი რომლის ვთქვა ჭამა არ შემიძლია. Ну, რაღაცები მე საერთოდ მიყვარს ძალიან იაპონური სამზარეულო, სუში, საშიმი და ასე შემდეგ. ამის შემდეგ მეორე ადგილზეა ჩინური და ну ფრანგული სამზარეულო ბუნებრივია მიყვარს, მაგრამ გურმანი არა ვარ, უბრალოდ მიყვარს. რომელიმე ისეთი კერძი თუ დაგიგემოვნებიათ, რომელსაც გაუოცები ხართ? ну ხა გაოცება კერძისგან არასდროს არ მქონია, უბრალოდ ერთხელ მართლა შოკი და მემართა ამერიკაში პატარა ესეთ შუშის ლამაზ სინჯარებში იდო, პატარა ძალიან ლამაზი, ყვითელი, წითელი, მწვანე, კიდე რაღაცნაირი ფერის, სულ პატარა წიწაკები გაბუთქუნებული, ძალიან საყვარელი და ну ეს წვენიც ისეთი იყო, ისეთ წვენში იდო, ძალიან ლამაზი რაღაც სტაფილოსფერი წვენი და რამ გადამრია, არ ვიცი, ეს გავხსენი, ეს თურმე ერთი წვეთი უნდა რაღაცაში ჩაან და მთლიანად ეს პატარა წიწაკა, რომელი ფერი ამოვარჩი აღარ მახსოვს, რაც ყველაზე კარგად გამოიყურებოდა და ну ესე იგი 2 საათი ვხტუნაობდი მე ერთზე მომიტანეს და кайხანი ვერ გამოვედი შოკიდან, აი ეს მაგზენდება. ძალიან კარგი. მაინტერესებს ირინა, ასევე ვიცი რომ თქვენი შვილები სპორტსმენები არიან და როგორ რჩევებს გაძლევენ ხოლმე ყებასთან დაკავშირებით და საერთოდ გაძლევენ თუ არა რჩევებს ჯანსაღი ცხოვრებასთან? არა მგონი, არა. ნუ ხა უფროსი შვილი ძალიან უკმაყოფილოა რომ სიგარეტს ვეწევი, ერთადერთი ამ ჯანსაღ ნაწილს ამითი ეხება, ბავშვობიდან სულ წუწუნებს რომ როდის დაანებებ თავს, არ ვაპირებ ჯერჯერობით. ნე საჭმელს რაც შეეხება, ბავშვებით საკმაოდ უპრეტენზიოები არიან, უბრალოდ ეს თაობა როგორც ჩანს სადილს, როგორც ასეც არ ცნობს, ანუ ყველაფერი უნდათ ჩიფსი, მიფსი, რაღაცა ესეთი, ანუ აბსოლუტურად არა ჯანსაღი, სოსისი, ძეხვი,
შემწვარე ხა მაგალითად უფრო საერთოდ მე მგონი ვეგეტარიანელობისკენ მიდის, იმიტომ რომ ხორცი ნაკლებად, მაგრამ ნუ ხანდახან წვნიანსაც ჭამენ. და გაქვს თუ არა რამე კერძი, რომელსაც ტრადიციულად ამზადებთ? ტრადიციულად მე თვითონ ვამზადებ გოზინახს და სხვასაც უკეთებ, იმიტომ რომ ძალიან მოწონთ ჩემი გაკეთებული. და ტრადიცია მაქვს ასევე, რომელსაც ჩემი მეგობრები ამზადებენ, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ. მე ძალიან მიყვარს, აი თუ რამე შეიძლება საჭმელი გიყვარდეს, შილა ეგრეთ წოდებული. არ ვიცი საწერია რომ მაინდამაინც ჭირის სუფრაზე უნდა იყოს ეს შილა, არ ვერსად ვერ ვნახე ეგეთი წარწერა ვერსად ვერ ძველებისგან, ვერც ახლებისგან და ამიტომ ჩემ დაბადების დღეზე ჩემი მეგობრები მიმიკეთებენ ხოლმე შილას. ტორტის ნაცვლად შილა. ტორტის, ნამდვილად ტკბილს მე საერთოდ არ ვჭამ, ვერ ვიტან, ვერაფერს ტკბილს შოკოლადის გარდა. მოდით მაშინ დავაგემოთ ახლა. როგორ მოგეწონათ ჩვენი მომზადებული კერძი? აი ძალიან მომეწონა, მართლა იმიტომ რომ ნამდვილად ვერ წარმომედგინა თუ იმ ბოღლამას შევჭამდი ბოლომდე და მე კიდე დავაყოლებდი რაღაცა. ძალიან გემრიელი, აი არაჩვეულებრივია მართლა, ძალიან გემრიელი. თან მეწვნიანის დიდად მოყვარული არ ვარ და აი მართლა არ მეგონა თუ დავამთავრებდი ბოლომდე და ყოჩახ მართლა საღოლ. მეც ასევე ძალიან გემრიელად დავაგემოვნე, იმდენად გემრიელი იყო მართლაც ეს ყველაფერი, რომ ჩვენ უკვე თებშებიც კი შეგვიცვალეს. აკვაცალეს თებში სამარცხვინო ნაჭამი. ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდით დღეს და შევხვდებით კიდევ მომავალში. დიდი მადლობა. მე როგორც ვიცი, ემიგრანტები უყურებენ ამ გადაცემას, ჩემთვის ძალიან საყვარელი, დასაფასებელი და საამაყო ადამიანები, საკუთარ ოჯახებს მოწყვეტილები სხვადასხვა მიზეზით. ყველას მინდა მივესალმო, ყველაფერი კარგი, საუკეთესო უსურვო და მათი შრომა, როგორც იქ ფასდება, სადაც არიან, როდესმე ისეთ ქვეყანა გქონოდა, სადაც ასევე დაფასდება შრომა. ჩვენი გადაცემა კი ამით დასასრულს მიუახლოვდა. თუ გნებავ თქვენი რესტორანი ბარი ან კაფე მოხდეს ჩვენს გადაცემაში, მაშინ მოგწერეთ მეილზე goga@gmail.com, ან მოგწერეთ ფეისბუქზე ქართული შრიფტით განსხვავებული გემო. ასევე დაგვიკავშირდით მობილურზე 555-94-0-44. შემდეგ სამშაბათამდე დროებით. გათხარ? როგორც ხედავთ, მაგრამ მე ვიტყვი მაგას, შენ უბრალოდ მერესე აი გადაიყოს. დავიწყე გიგა. მოდით ახლა დავაგემოვნოთ ბოგდამა ბოღლა. ბოღლამა? აი ნუ აცილებ. ბოგდამა. ბოღლამა. არა. ბოღლამა. ხო. მოდით მაშინ დავაგემოვნოთ აი ბოღლამა.